Diah, ეს არის ოკუპაცია. Ჩემი პასუხი არის ის, რომ ქვეყნის 20% ოკუპირებულია და ეს რჩება ქვეყნის უდიდეს და უხეშო სამართლობად. ეს განცხადება გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმა თესეოში სტუდენტებთან გამართული შეხვედრისას ერთ-ერთი სტუდენტის კითხვის საპასუხოდ განაცხადა. იქამდე მერკელს საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის თემაზე შეკითხვა კიდევ ერთმა სტუდენტმა დაუსვა, თუმცა პასუხისას გერმანიის კანცლერს სიტყვა ოკუპაცია არ გამოუყენებია და რუსეთის ქმედებები უბრალოდ უსამართლობად შეაფასა. Studentis Morigi shekitva soret amas moqva. Ხოლო ასოს გაცემის დროს იყენებთ ორი დღეა უკვე უსამართლო მდგომარეობას, რომელიც შექმნილია აფხაზეთში ცხინვალში, მაგრამ არ იყენებთ ერთ ოკუპაციას. Nein, das okkupiert das Gelände, also das დიდი მაგობრა. Gerechtigkeit sprechen. Es ara es არის ოკუპირებული ტერიტორია. Es არის ქალბატონი კანცლერის პასუხი. ჩემი კომენტარი ამაზე. მე ვთქვი, რომ ეს არის ოკუპაცია, ეს არის დაკავებული ტერიტორია 20% და ამის და მიუხედავად ეს რჩება უდიდეს უხეშ უსამართლობად.